Бензин გასამართი სადგურების ტაბლოებზე საწვავის ღირებულება დიდი ხანია უკვე გასცდა 3 ლარიან ნიშნულს. ნავთობიმპორტიორები ამბობენ, რომ დღეს საქართველოში საწვავის ღირებულება ისტორიულ მაქსიმუმზეა და აქამდე ნავთობპროდუქტებზე ფასი ასეთი მაღალი არასდროს ყოფილა. Რომ არა ბოლო პერიოდში ლარის დასტაბილურება ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა გაერთიანების ხელმძღვანელი ამბობს, რომ საერთაშორისო ბაზარზე არსებული ტენდენციების გავლენით დღეს საწვავი საცალო ქსელებში უფრო ძვირი ეღირებოდა. Оптимистури арату реалоба самцухарот молодинебиц арарис. Сапхулис эффектис гатвалицинебит нафтобимпортиорებს саварავდოთ საწვავზე ფასი ზრდა ისევ მოუწევთ. Ვითარება არის საკმაოდ რთული. იქიდან გამომდინარე, რომ საერთაშორისო ფასები კლასის მიხედვით ხო აი ბოლო პერიოდში არის მუდმივად მზარდი. Შეიძლება ითქვას, რომ ბოლო წლების ერთ-ერთი ყველაზე მაღალი ფასები არის. Აი თუ ჩვენ ერთვიან ჭრილს განვიხილავთ, ხო, აქ ჩვენ გვაქვს ესეთი მოცემულობა. Бензинზე საერთაშორისო ფასი პლაცის მიხედვით საფრთხად 70-80 დოლარით არის ტონაზე მომატებული. მხოლოდ ერთ თვეში მოხდა ლარის კურსის გამყარება. ამან ცოტა შეაჩერა ბაზარზე ფასების მატება და მაგრამ ვერ გადაფარა ის მატება საერთაშორისო ბაზარზე ლარის კურსის გამყარებამ საბოლოო ჯამში ვერ გადაფარა ეს ფასების ზრდა და ამიტომ საბოლოო ჯამში ფასები სამწუხაროდ საქართველოს ბაზარზე ნელ-ნელა იზრდება. იქიდან გამომდინარე, რომ საწვავზე ფასი ზრდა შეუქცევადია და ნავთობპროდუქტების ღირებულება უკვე გასცდა კრიტიკულ ზღვარს, ახლა ბიზნესი ფასების სტაბილურობის შესანარჩუნებლად გამოსავალს ცურავი აქციზის შემოღებაში ხედავს. და დროსაც აქციზის განაკვეთის არა ფიქსირება, არამედ ზღვრული ოდენობით შემოღება ხდება იმისთვის, რომ საერთაშორისო ბაზრის ტენდენციების გავლენით საწვავის ფასის დაჭერა მოხერხდეს. არის ქვეყნები, რიგი ქვეყნები, რომელთაც აქვთ ცურავი აქციზი, როცა ნავთობის საერთაშორისო ფასები იზრდება, მაშინ აქციზი ცირდება და როცა ფასები პეიქით ქვემოთ მოდის, აქციზი იზრდება. ეს მოდელი რამოდენიმე წლის წინ ქონდა ჩვენ, ზოგადად კონსულტაციები საკითხად, კონსულტაციები ქონდა ამასთან დაკავშირებით, თუმცა მერე გამვითარება არ ქონდა ამ შეიძლება ითქვას ინიციატივას. Თუნა იყოს მსჯელობა იმასთან დაკავშირებით, რომ თუ საწვავის ფასი მიაღწევს გარკვეულ კრიტიკულ ზღვარს, რომლის იქითაც ხო ინფლაციასთან დაკავშირებული სიტუაცია მკვეთრად გართულდება, იმიტომ რომ გაზრდილი ფასი პირდაპირ მოქმედებს ინფლაციურ პროცესებზე მოგეხსენებათ. აი ამ პირობებში შესაძლებელია შემოღებული იქნას მცურავი აქციზის საკითხი. ამ დროს ხდება აქციზური გადასახადის არაფიქსირე რაღაცა გარკვეული ზღრული ოდენობით შემცირება, რაც უზრუნველყოფს იმას, რომ საწვავის ფასი იმ ნიშნულზე ზემოთ არ წავიდეს. შესაბამისად, როდესაც საერთაშორისო ფასები ჩამოდის ქვემოთ და ვითარება სტაბილურდება, აქციზური გადასახადი თავის ნიშნულს უბრუნდება. აი ამაზეა საუბარი. ნავთობიმპორტიორების ნაწილი თვლის, რომ ის კრიტიკული ზღვარი, რომლის შემდეგაც მცურავი აქციზის მექანიზმი უნდა ამოქმედდეს, ორ-ლარიანი ნიშნულია. ძალიან სასურველი იქნება ჩემი მოსაზრებით, რომ ეს იყოს ორი ლარის გარშემო ეს ფასი. სახელმწიფოს ბიუჯეტი არც თუ ისე ძალიან დაზარალდება, რადგანაც მხოლოდ თუ ეს ფასი საერთაშორისო ბაზარზე შემცირდა, მაშინ აქციზი გაიზრდება და ამ შემთხვევაში ბიუჯეტით მეტნაკლებად თანაბარ თანხებს მიიღებს და ასევე იქნება ის საშუალო სტაბილური ფასი, რომელიც მეტნაკლებად იქნება მეცაღები მოსახლეობისათვისაც და ეკონომიკისთვისაც. დღეს ბენზინის გასამართ სადგურებზე სუპერი საწვავი უკვე 3 ლარი და 15 თეთრი ღირს. თითქმის 3 ლარს უახლოვდება რეგულარის ღირებულებაც. სტატისტიკა აჩვენებს, რომ მხოლოდ ბოლო 1 წლის განმავლობაში ბენზინზე ფასი 58%-ით არის გაზრდილი. 52%-ით გაუძვირდა ავტომობილის მფლობელებს დიზელის ღირებულებაც. ფასების ზრდის შესაძლებლად ნავთობიმპორტიორებს აქციზის მექანიზმის შემოღების ჯერ მხოლოდ იდეა აქვთ. სხვა ქვეყნების გამოცდილების შესწავლის შემდეგ კი მთავრობასთან კვალიფიციური წინადადების დაყენებას გეგმავენ.